მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის იურისტი ფაია პატარაია და ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ჰომოფობიაზე, როგორც სოციალურ პრობლემაზე. და საინტერესო არის, რატომ ჩდება, საიდან ჩდება, რა ფორმები აქვს ხოლმე ჰომოფობიას, რომელმა ქვეყანამ შესაძლებელია, რა ეტაპზე და როგორ გაიარა, რამდენად ყიმეულად გაიარა ეს ეტაპი, როდესაც გადალახა ეს აგრესიული ჰომოფობიის ეტაპი და გადავიდა უფრო ცივილიზებულ ხანაში. იქიდან გამომდინარე, ჩვენს ქვეყანაში ეს ჯერ ისევ ძალიან აქტუალურ და მტკივნეულ პრობლემად რჩება. ჯერ ძალიან ბევრი გვაქვს ამ მიმართულებით სასწავლი და დღევანდელი ჩვენი ფილმის, ასე ვთქვათ, ლაიტმოტივი, უკანა ფონი არის მხატვრული ფილმი „ფილადელფია“, რომელიც სწორედ ამ პრობლემას ეხება. ადამიანი, ახალგაზრდა კაცი, რომლის როლსაც განასახიერებს ტომ ჰენქსი, ცნობილი მსახიობი ამერიკელი, ის ხდება სწორედ აი ამ ჰომოფობიის მსხვერპლი. მას დაითხოვენ სამსახურიდან და ჯერ გამოსაცნობი არის, რატომ დაითხოვეს, სისტელი სასამართლო პროცესი არის, იმიტომ რომ ის სპილით იყო დაავადებული და მალე უკვე მის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრებოდა, თუ იმიტომ რომ ის როგორც გეი არ უნდოდათ რომ ყოფილიყო მათი თანამშრომელი. და ეს პრობლემა ამერიკაში ძალიან ცოტა ხნის წინ ჯერ ისევ ძალიან მტკივნეული იყო და დღემდე არის. ალბათ უკეთესი იქნება, თუ კი ვიტყვით, სად იდგა ეს პრობლემა ყველაზე მტკივნეულად, რომელ ქვეყანაში, რომელ წლებში და როგორ მოხდა ამ პრობლემის მეტნაკლებად გაუნებელყოფა. პირველ რიგში ალბათ კარგი იქნება თუ განმარტავთ რა არის ჰომოფობია. ძალიან ხშირად ხმარობთ ამ სიტყვას და შეიძლება ზუსტად არ გვესმის მისი შინაარსი. თავიდან 60-იანი წლების ბოლოს იქნა ეს ტერმინი პირველად გამოყენებული და შემდეგ ნენელა უკვე დამკვიდრდა, ფსიქოლოგებმა დაამკვიდრეს და შემდეგ უკვე პრესაც აქტიურად იყენებდა. თავიდან იყო ასეთი მოსაზრება, რომ ჰომოფობია იყო მხოლოდ ჰეტეროსექსუალი მამაკაცებისათვის დამახასიათებელი შიში, რომ საზოგადოებას ისინი არ მიეჩნია ჰომოსექსუალებად. მოგვიანებით, როდესაც უკვე ტერმინი დაიხვეწა, აქ ბუნებრივია უფრო ფართო, ასე ვთქვათ, შინაარსი მიიღო და აქ დაემატა რაღაც რელიგიური მოტივები, იმიტომ რომ ხშირად ეს რელიგიასთან კავშირში მოდის. ასევე ისეთი შიშები, როგორიც არის, რომ ჰომოსექსუალობა საფრთხეს უქმნის ოჯახს, ზოგადად სახლს და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, მასკულინობას, მამაკაცურ მასკულინობას. შესაბამისად, ჰომოფობები ყველაზე ხშირად რეპრეზენტაბელურები არიან სწორედ მაშინ, როდესაც ცდილობენ, რომ დაიცვან თავიანთი მასკულინობა და ხაზი გაუსვან იმ ფაქტს, რომ ისინი მიეკუთვნებიან უმრავლესობას და იმ დომინანტ კულტურას, რომელიც, ასე ვთქვათ, ჰეტეროსექსუალიზმს მიიჩნევს ძირითად და წამყვან ნორმად. მოგვიანებით უკვე, როდესაც დაიწყო სერიოზულად საუბარი და ეს ფილმი, რომელზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ძალიან საინტერესო ფილმია, იმიტომ რომ 90-იანების დასაწყისში არის გადაღებული. მაშინ ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, ძალიან 92-ში მოხდა მაგალითად ამოღება, ხო, ჰომოსექსუალობის როგორც დაავადების მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ. შესაბამისად, ეს აუცილებლად იქნებოდა რეზონანსული ფილმი. თან ფილმი არის საკმაოდ კარგად გადაღებული, იმიტომ რომ რეალურად ფოკუსი თითქოს არის შიშზე გაკეთებული და აი სადღაც ეს ქვეტექსტურად ჩანს, რომ შიში კი არ არის იმდენად პრობლემა და ეს კარგად ჩანს ფილმში. არამედ სწორედ ჰომოსექსუალობა არის რეალური პრობლემა, რაც თუნდაც ამერიკულ საზოგადოებაში იდგა და რომ ამას უყურებდნენ როგორც ამორალობას, აიგივებდნენ მასთან ხშირად და ჩვენ დღევანდელ რეალობაში ეს 100% მართალია, დღესაც იგივე პრობლემები დგას ჩვენთან, რაც დავუშვათ იგივე 90-იანი წლების დასაწყისში იდგა ამერიკაში. ამერიკამ უფრო, ასე ვთქვათ, ვრცელი გზა განვლო ჰომოფობიასთან ბრძოლისთვის. რამდენიმე კონკრეტული, ასე ვთქვათ, მეთოდი არსებობს. პირველი ეს არის პრევენცია, ეს არის საუბარი და განათლების მიწოდება იმის შესახებ, თუ რეალურად რა არის ჰომოსექსუალობა, რამდენად მართლა ის რაიმე ტიპის საფრთხეს წარმოადგენს თუ არ წარმოადგენს, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი სტიგმა და ბევრი ცრუ ინფორმაცია ახლავს თან.
გარდა ამისა, ეს ერთის მხრივ შესაძლებელია, რომ საგანმანათლებლო ინსტიტუტებში მოხდეს ამისი დანერგვა, იმიტომ რომ მაინც კულტურიდან მოდის და ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდა თაობა. Თუ ჩვენ ვზრდით ახალგაზრდა თაობას და ისევ იგივე სტერეოტიპებს უნერგავთ მათ და ისევ ძლიერია სტიგმა, მაშინ არ უნდა ველოდეთ უკეთეს შედეგს. ამიტომ პირდაპირ რეკომენდაცია არის ის, რომ ასწავლონ ბავშვებს მაგალითად იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც იყვნენ გეები, მაგრამ იყვნენ ძალიან ცნობილი ადამიანები, ბევრი კარგი რამე გაუკეთებიათ, ასევე ის თუ როგორ იდევნებოდნენ ისინი თავისი ცხოვრების მანძილზე სწორედ ამ საფუძვლით. ეს ასე ვთქვათ, უფრო ზოგადად რო შევხედოთ პრობლემას. უფრო კონკრეტული, რა თქმა უნდა, არის სამართლებრივი მიდგომა. ეს არის ანტიდისკრიმინაციული კანონების შემოღება და ზოგადად სიძულვილის დანაშაულთან ბრძოლა. სიძულვილის ენის გამოყენების თავშოთ კრიმინალიზაცია ან სხვაგვარი რეგულირება და უშუალოდ დანაშაულის, რომელიც სიძულვილის მოტივით არის ჩადენილი, მისი დამძიმება სწორედ ამ მოტივით. ეს არის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, მიდგომა, თუმცა უფრო შორს თუ გავიხედავთ ჩვენ და უფრო შორს თუ წავალთ და თუ ჩვენ გვინდა რომ რეალურად დისკრიმინაციას ვებრძოლოთ, ერთი და ყველაზე აგრესიული გამოვლინება არის, როდესაც ეს არის პირდაპირ ძალადობრივი, ხო? ან როდესაც ეს არის დისკრიმინაციული, იგივე თუ დავშოთ სამსახურიდან აგდებენ თავისი ორიენტაციის გამო ადამიანს. მაგრამ გვაქვს ასევე სხვა წყება უფლებებისა, რომელზეც ასე ვთქვათ, ჯერ ჩამოყალიბ ებული შეხედულება და ერთიანი ევროპულიც კი ითვლება რომ ჯერჯერობით არ არსებობს. ეს არის აქ არის საუბარის იგივე ქორწინება ერთი და იგივე სქესის მქონე ორ ადამიანს შორის. სამართლებრივი უფლები, რომელიც თან ახლავს იგივე დაზღვევას ან სხვადასხვა ტიპის სამართლით მიერ რეგულირებულ სფეროს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ანდერძი და ასე შემდეგ, ჩვენ ცხოვრებაში შვილად აყვანა და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ჩვენ გადავდივართ, ასე ვთქვათ, მეორე ტიპის უფლებებზეც. გარკვეულმა ქვეყნებმა ბუნებრივია ჰომოფობია გაუთანაბრა რასიზმ და სხვა ტიპის ფობიებს და რეალურად გადავიდა იმაზე, რომ დისკრიმინაცია მართლა აღმოიფხვრას და აღმოიფხვრას არა მხოლოდ ამ კუთხით, რომ ადამიანი არ უნდა დევნო და არ უნდა ცემო და ასე შემდეგ, რაც ჩვენთან სამწუხაროდ ეს ჯერ კიდევ პრობლემა, არამედ საუბარი არის იმაზე, რომ რეალური თანასწორება მისცე შენ ამ ადამიანებს. ანუ შეთავაზო ის, რასაც თავაზობ სხვას, ხო? შეთავაზო ჰომოსექსუალებს ის, რასაც თავაზობ ჰეტეროსექსუალებს და ამ მხრივ არ მოახდინო პრივილეგირება რომელიმე ერთი ჯგუფისა ადამიანისა. მაგრამ ამ ხრივ ჯერ კიდევ ძალიან საინტერესო ეტაპზე ვართ. შეიძლება ითქვას, რომ განვითარების ეტაპზე ჯერ კიდევ არიან დასავლეთის სახელმწიფოების ამერიკაც, იმიტომ რომ ყოველ წელს, აი ყოველწლიურად ჩვენ ხედავთ საკანონმდებლო აქტებს, რომლებსაც ისინი იღებენ, რომელიც უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, რეალურ სიხდის თანასწორობას ადამიანებს შორის. მაგრამ ნუ არსებობს ქვეყნები, სადაც ზიმბაბვეში მაგალითად ისევ დასჯადია და ჩაულებულად გამოდის პრეზიდენტი და პირდაპირ ამბობს, რომ თუ ესეთ რაღაცას გაიგებთ, ჩვენ ის უნდა დავიჭიროთ, ციხეში უნდა აღკვეთოთ და ასე შემდეგ. მაგრამ ანუ ეს განსხვავდებიან ქვეყნები. საინტერესო არის მაგალითად ისეთ ქვეყნებში, სადაც დასჯადია და კიდევ უფრო აგრესიული არის როგორც სახელმწიფო, ასევე საზოგადოება განსხვავებული ჯგუფების მიმართ. იქ ექვემდებარება თუ არა ეს დევნას და ხშირი არის ის, რომ როდესაც რაღაცა ადამიანებს ერთ ჯგუფს დევნი, მათ უწევ წინააღმდეგობას, ის ამით უფრო ძლიერდება. როგორი არის თქვა ამ შემთხვევაში, თუ ვიცით, რა მოსდევს ხოლმე აი ესეთ დამოკიდებულებას, ესეთ პოლიტიკას, როდესაც ან დასჯაც აცხადებ სიტყვაზე ჰომოსექსუალიზმს, ჰომოსექსუალობას, ან კი უბრალოდ დევნი? ჩვენ ხა აღმოსავლეთ ევროპაში მაგალითად ვაკვირდებით ძალიან უცნაურ ტენდენციას, სადაც ასე პირდაპირ კრიმინალიზაციას ვერ აკეთებენ, იმიტომ რომ ნუ მივედით რაღაცნაირად შევთანხმდით ხა განვითარებული, მეტნაკლებად განვითარებული ქვეყნები იმაზე, რომ არ შეიძლება ამისი აკრძალვა, კრიმინალიზაცია და ამისათვის ადამიანების დასჯა. ნუ ეს რაღაცნაირად გავიგეთ. მაგრამ ხდება, ასე ვთქვათ, დარტყმის განხორციელება ირიბად. რეალურად ბევრი არჩევანი აქ არ არის.
როგორ შევინარჩუნოთ ასე ვთქვათ ეს სიძულვილი და ეს ფობია. ერთადერთი გამოსავალი რაოდ რაც იპოვნეს, ეს არის ისევ მორალზე და ზნეობაზე გამოკიდება და იმის თქმა, რომ არასრულწლოვანებისთვის არასასურველია ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდება და არასრულწლოვანები ჩვენ უნდა დავიცვათ ზოგადად, რომ იცოდნენ ამის შესახებ და ამას რა თქმა უნდა ხა დიდად აღარ ასაბუთებენ, იმიტომ რომ ნებისმიერ ვარიანტში უფრო ღრმა დრო ჩახვიდე, მსჯელობაში გამოძრო, ყველა ვარიანტში ერთი უნდა თქვა, რომ ეს არის ამორალობა, რაც თავის თავად ძალიან ძნელი დასამტკიცებელია, რატო არის დაუშვათ ერთი ჰეტერო წყვილის კარგი და იდეალური ურთიერთობა მორალური და იგივე წყვილის ოღონდ ჰომოსექსუალთა შორის რატო არის დაუშვათ ამორალობა. ამის დამტკიცება და ამის მტკიცება ზოგადად ვერსად ვერ მიგიყვანს. ამიტომ რაღაცნაირად ფარად იყენებენ არასრულწლოვანებს, აი რაღაც არც კონკრეტული კვლევით ეს რომელიმე კვლევით მტკიცდება, პირიქით კვლევები რომელიც ტარდება და დაუშვათ ტარდება იგივე ავსტრალიაში ჩატარდა და სხვაგანაც ჩატარდა კვლევები, რომელიც ასეთ გარემოში და ასეთ ოჯახებში გაზრდილ ბავშვებს იკვლევდა და ნახეს, რომ არანაირი პრობლემები ამ ბავშვებს არ ექმნებათ. პირიქით, თუ ოჯახი არის წარმატებული, მაშინ უკეთესი მოსწრებაც აქვთ ასეთ ბავშვებს და შესაბამისად ის კვლევები, რაც ნელ-ნელა ეხლა მოდის, იმიტომ რომ ამას წლები ჭირდება, რომ სერიოზული დაკვირვება აწარმო, არაფერ საშიშ ტენდენციას არაჩვენებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს დამოკიდებულება არის ისევ და ისევ, ასე ვთქვათ, თითიდან გამოწვეული და ისევ და ისევ შეფარული ჰომოფობია. ეს პრობლემა დგას უკრაინაში, რუსეთში, მოლდოვაში, ან უფრო ასეთ აღმოსავლეთ ქვეყნებში, თუმცა ეს ქვეყნები ევროპის საბჭოს წევრები არიან და ევროპის შემადგენელი ნაწილები არიან, ევროპა მას უყურებს და ყველა ის ინსტიტუტი იქნება ეს სტრასბურგის სასამართლო თუ ვენეციის კომისია, რომელიც დასკვნებს ამზადებს, ძალიან ცალსახალს და ძალიან პირდაპირ ამბობს, რომ ასეთი კანონები არის дискриминаციული თავისი შინაარსის და არაფერს არ ეფუძნება და ვერანაირად ვერ მოდის შესაბამისობაში ადამიანის უფლებებთან. ასე რომ ადრე თუ გვიან ამ სახელმწიფოებს ან მუდმივად კონფლიქტში მოუწევთ ყოფნა ადამიანის უფლებებთან და ევროპის სამართალთან, ან მოუწევთ საკუთარი ასეთი ვითომ შეფარული კანონმდებლობის შეცვლა. ეს რაც შეეხება უფრო მეტად სამართლებრივ მხარეს, მაგრამ როგორ ფიქრობ თვითონ ეს ადამიანი, რომელიც განსაკუთრებული აგრესიით გამოირჩევა მისგან განსხვავებულის მიმართ, რომელიც შეიძლება სულაც არ არის მისგან განსხვავებული, მაგრამ ის ასე თვლის, ხომ? რა არის ამისი მიზეზი? საიდან მოდის აი ესეთი აგრესიულობა? პირველ რიგში მაინც ეს არის ჩემი აზრით ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს აღზრდა. თუ იზრდება ადამიანი ისეთ გარემოში, რომელიც არის ძალიან მტრულად განწყობილი ჰომოსექსუალობის მიმართ, ის ცდილობს საკუთარ თავში ჩაახშოს ყოველგვარი ინტერესი, სურვილი, რომელიც ჰომოსექსუალობას უკავშირდება და აკეთებს ამის რეპრესირებას. მოგვიანებით უკვე აღმოჩნდება ხოლმე, რომ ყველაზე დიდი მოძალადეები, ყველაზე ცნობილი ჰომოფობები აღმოჩნდებიან ხოლმე, რომ მათ რეალურად აქვთ ინტერესი, ან საერთოდ არიან ჰომოსექსუალები და ეს ბრძოლა, რომელიც მის შიგნით მიმდინარეობდა, ხო, პიროვნული ბრძოლა, შინაგანი ბრძოლა, იმიტომ რომ იყო ძალიან რეპრესირებული მისი განცდები და ასე ვთქვათ გრძნობები, ეს პიროვნული ბრძოლა გამოიტანა მან გარეთ, გახადა საჯარო და ისე როგორც ებრძოდა საკუთარ თავს შიგნით, ასევე ებრძოდა ამას საჯარო სივრცეში. და არის რამდენჯერმე ჩატარდა ასეთი კვლევა სხვადასხვა პერიოდების განმავლობაში, 2012 წელში ჩატარდა და შედეგი დაიდო იგივე. ანუ რეალურად ყველაზე აგრესიული ჰომოფობები არიან ადამიანები, რომლებსაც უწევდათ რეპრესირება საკუთარი ინტერესების და საკუთარი სურვილების. ეს არის ფაქტი. ეს არის ფაქტი. რა გარდა ასე ვთქვათ დეკლარირებულად ყველა ვიცით და ფაქტი არის, რომ განათლება არის მთავარი ის
რითაც შეიძლება ამ ჰომოფობიას ვებრძოლოთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ ქართულ საზოგადოებაში, რომელშიც არსებობს ძალიან მტკინვეული ჩემთვის პირადად, ძალიან მტკინვეული, ძალიან აგრესიული ძალადობრივი ფორმით, მაგრამ ვიდრე განათლება არის ხანგრძლივი პროცესი, ამას ერთ წელიწადში, თუნდაც რამდენიმე წელიწადში, ამ პრობლემას ვერ მოაგვარებ განათლებით, იმიტომ რომ დაბადებიდან ბავშვს უნდა ასწავლო ის და ამას ალბათ მინიმუმ 20 წელი ჭირდება, რომ ადამიანი, რომელიც ჩამოყალიბდება, ის არ იყოს აგრესიული სხვა ადამიანის მიმართ. როგორ ფიქრობ, აი თუ არსებობს რაღაც გამოცდილება სხვა ქვეყნებისა, კიდევ როგორ შეიძლება ამის დარეგულირება, რომ აი ეს აგრესია რაღაცნაირად ტემპერატურამ მაინც დაიწიოს? ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებაა, რომელიც ასევე მინდა აღვნიშნო. იგივე კვლევები გვიჩვენებს, რომ ადამიანები, რომლებიც არიან ჰომოფობები, ძალიან ხშირად მათ სხვა ფობიებიც აქვს, სხვა პრობლემებიც აქვს. ანუ ისინი ძალიან ხშირად არიან სექსისტებიც, რასისტებიც, ანტისემიტისტებიც და ქსენოფობებიც. ანუ გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ ტიპთან გვან, ანუ გარკვეული ტიპაჟის ადამიანებს ახასიათებთ ჰომოფობია. ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ ქსენოფობია სერიოზული პრობლემაა. ჰომოფობიაზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში მარტო. ჩვენ გვახასიათებს ფობიები სხვადასხვა უმცირესობების მიმართ და სხვადასხვა საფუძველზე, იქნება ეს ეთნიკური, იქნება ეს რელიგიური, რეალურად უკვე პრობლემა ხდება რასიზმიც. ну სანამ არ იყვნენ ფერადკანიანები და შავკანიანები, ჩვენ რეალობაში ამის გამოვლენის საშუალება არ იყო. ეხლა არსებობს და რეალური შემთხვევები ფიქსირდება. ამიტომ უფრო კიდე უფრო მასშტაბურ და უფრო რთულ პრობლემასთან ჩვენ გვაქვს საქმე, სადაც საზოგადოებას მოუწევს, აუცილებლად მოუწევს განვითარების გარკვეულ ეტაპზე, რომ გახდეს უფრო გახსნილი და მიმღებლური ზოგადად განსხვავებულის მიმართ. და არ იყოს ძალიან ჩაკეტილი და მტრული ყველაფერი იმის მიმართ, რაც მისთვის უცხოა, რაც მას არ იცის, რაც მას არ ესმის, რომ არ იყოს ასე ანტაგონისტურად განწყობილი ამის მიმართ. ბუნებრივია, ხა თაობათა ცვლა და მთლიანად განათლების სისტემის რეფორმა და შეცვლა ძალიან დროში გაწელილი პრობლემა, მაგრამ მე ვთვლი, რომ სერიოზულად აქტიური როლის შესრულება შეუძლია მედია საშუალებებს ამ კუთხით და სამოქალაქო საზოგადოებას. ანუ სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც არის პროგრესული და რომელიც ეყრდნობა დასავლურ დემოკრატიულ ღირებულებებს და ადამიანის უფლებებს, უნდა აიღოს საკუთარ თავზე ინიციატივა, მათ შორის ცნობიერების ამაღლების, სხვადასხვა ტიპის საინფორმაციო კამპანიების წარმოება შეიძლება და უმნიშვნელოვანესი როლი ეკისრება მედიას. თუ მედია თვითონ არის წყარო ჰომოფობიის, თუ მედია თვითონ ვერ იკავებს თავს და ვერ ასხავებს ჰომოფობიას და არაჰომოფობიურ გამონათქვამებს და თუ ვერ აკეთებს ამის პრევენციას და შეჩერებას, დავუშვათ, რომ პირდაპირ ეთერი მიდის და სიტყვაზე რესპონდენტი, რომელიც აკეთებს ესეთ ჰომოფობიურ განცხადებას, უმნიშვნელოვანესი არის იგივე ჟურნალისტის რეაქცია ამასთან დაკავშირებით, შეფასების მიცემა. ელემენტარულად თუნდაც იმის სხვა რაღაცებზე ხო ვაჩერებთ ჩვენ ადამიანებს, ხო? აი გვაქვს ხო გარკვეული ქცევის წესები, რომელსაც ვისავთ, ხო? დავუშვათ, გინება იქნება ეს თუ ზედმეტი უცენზურო საუბარი ან რაღაცა, ჟურნალისტი ერთვება და ყოველ შემთხვევაში დისტანცირდება მაინც ამ ფაქტისგან და აძლევს გარკვეულ შეფასებას. სანამ ეს დამოკიდებულება არ დაინერგება იგივე ჰომოფობიას და ქსენოფობიასთან მიმართებაში, ჩათვალეთ, რომ ჟურნალისტი ეთანხმება მას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მედია. მედია, რომელიც, ასე ვთქვათ, შეეცდება იყოს ობიექტური და არ იყოს მიკერძოებული რომელიმე მხარის მიმართ, უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია. და თუ მედია საშუალება იაზრებს ჰომოფობია რა პრობლემაა და რა სენია და რა როლი აკისრია მას ჰომოფობიასთან ბრძოლაში, მაშინ უნდა იყოს უფრო აქტიური, უფრო პროაქტიული გაშუქების კუთხითაც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ძალიან ცუდად შუქდება. ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთი არის ფაქტი, რაც მოხდება და მეორე არის მედია მას როგორ გააშუქებს, ხო? მას შეუძლია ეს ძალიან, ასე ვთქვათ, დადებითადაც პოზიტიურად, ნეგატიურად. როდესაც აი მარტივ მაგალითს მოვიყო, ანუ როდესაც სიუჟეტი მიდის მაგალითად რაღაცა, რაც დაკავშირებულია ჰომოსექსუალობასთან და ეგრევე ებმის პრობლემა, რაღაცა ფაქტი არ აქვს მნიშვნელობა სიტყვაზე პედოფილიასთან. ეს ხომ პირდაპირი მინიშნება არის, ხო? ეს ხო ძალიან
ძალიან სასახარო, რატო კეთდება და როგორ კეთდება ესეთი რაღაცა. სანამ მედია თავის ფუნქციას, თავის აღმზრდელობით ფუნქციას თუნდაც ამ შემთხვევაში არ გაიაზრებს და ელემენტარულ სტანდარტებს არ დანერგავს, მაშინ ძალიან ძნელი იქნება ამ პრობლემასთან ბრძოლა. როგორ შეგვიძლია ჩვენ ახსნათ უკანასკნელი კითხვა? დამოკიდებულება, რომელიც ძალიან ხშირად ისმის მედიაშიც და ჩვენ საზოგადოებაშიც, ის რომ მე არაფერს არ ვერჩი ჰომოსექსუალს, იყოს თავისთვის. ოღონდ მე ნუ მომახვევს თავზე და ეს თავსმოხვევას გულისხმობს იმას, რომ თუ კი ადამიანი გამოვა რაღაცა ტრანსპლანტით ხელში, ეს ნიშნავს, რომ მას ახვევს თავზე და აგიტაციას ეწევა. მაგრამ აი ეს ძალიან საინტერესო არის ხოლმე, თითქოს ისინი თავის აგრესიულობას უარყოფენ და ამბობენ, რომ მე არაფერს არ ვერჩი, ბუნებრივია, მე არავინ არ მეკითხება, იყოს სახლში, რაც უნდა ის გააკეთოს. ეს რა ტიპის ფობია არის და ჩემთვის მაგალითად, როდესაც ვუსმენ ხოლმე ამ ადამიანებს, ეს არის ნაკლები აგრესია, ვიდრე ვთქვათ, სკამით წასვლა და ვიღაცისთვის დატყმის მონდომება. ეს ერთის მხრივ მცდელობა ამ ადამიანებისა, რომ ასე ვთქვათ, არც წვადი დაწვან და არც შამფური და იქ უმრავლესობასაც კოჭი გაუგორონ და თან პირდაპირ ხა ჰომოფობებად არ გამოცხადნენ, მაგრამ ბუნებრივია, ეს არ არის ჰომოფობიასთან ბრძოლა. მან გვაქვს რამდენიმე პრობლემა. ერთი პრობლემა მაგალითად არის ის, რომ დეჰუმანიზაცია ხდება ამ ჯგუფის. ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ კი არ ვებრძვით კონკრეტულად აი ამ კონკრეტულ ადამიანს სახელი და გვარი ვისაც აქვს, ვისაც ყველა ვიცნობთ. არა, აი რაღაცა ეფემერულ ჯგუფს ვებრძვით, თითქოს ისინი ადამიანებისგან არ შედგებიან, თითქოს ისინი არ არსებობენ, ქართველი გეები არ არსებობენ, ესეთი დამოკიდებულება ან რაღაც, როდესაც ადამიანურობის მომენტს ჯგუფს მოაკლებ, ძალიან ადვილია მე მის წინა ამ ჯგუფის წინამდე გალაშქრება. თორე ერთ-ერთზე რო დავსვათ სიტუაცია, ძალიან ბევრი ვერ გაბედავს, რომ კონკრეტულ ადამიანს კონკრეტულად ან რაღაცა დააბრალო ამ პრეტენზიები წარუდგინოს, ხო? მეორეს მხრივ, თვითონ როცა ვსაუბრობთ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდაზე, რაც თავის მხრივ არის არასწორი ტერმინი და რატომ? იმიტომ რომ პროპაგანდა თავის თავში გულისხმობს რაღაც არასწორის გადასხვაფერებას, ისე რომ ეს დამაჯერებელი გახდეს. ადამიანის უფლებები არასწორი ვერ იქნება. ის რომ ეს ადამიანი არსებობს, ის რომ ეს ადამიანი არის ასეთი, ის რომ ადამიანს აქვს ამ ადამიანს აქვს ისეთივე ადამიანის უფლებები, როგორიც სხვას, ეს არის მოცემულობა, ეს არის ფაქტი, ეს არ არის არასწორი რაღაც. ადამიანის უფლების პროპაგანდა, როგორც ასეთი არ არსებობს. და მეორე მხრივ, როგორ უნდა ვებრძოლოთ ჰომოფობიას? ჰომოფობიასთან ბრძოლა სხვანაირად როგორ უნდა მოხდეს, თუ არა მაგალითად ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღის აღნიშვნა? ხო? სანამ ჩვენ ამ ჯგუფს არარსებულად მივიჩნევთ და დეჰუმანიზაციას უკეთებთ, პრობლემა სულ იქნება. და თან ამოდროულად არ გვინდა რომ ვაცადოთ ამ ადამიანებს, რომ გამოვიდნენ რეალურად, ვიცოდეთ ვინ არიან, ვიცოდეთ რა პრობლემები აქვს, ვიცოდეთ რომ ისინი ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ჩვენს შორის არიან. აი და ამის საშუალება არ გვინდა რომ იცოს, შენ იყავი შენთვის. აი რას ნიშნავს შენ იყავი? შენც იყავი მაშინ შენთვის, ხო? იმიტომ რომ ესე არ არის ახლა ჰომოსექსუალობის პროპაგანდა და ჰეტეროსექსუალობის პროპაგანდა არ არსებობს, თუ ასე მივუდგები. იყავი შენც ახლა და უაღნიშნავ მაგალითად დედის დღეს, იმიტომ რომ სიტყვაზე მეორე შეიძლება თქვას, რომ მე არავარ დედა და არ მინდა რომ შენ აღნიშნო დედის. ხო, ან უაღნიშნავ ქორწილს, ქორწილი რა არის, ხო? ამ შემთხვევაში არის პროპაგანდაც არის, ზეიმიც არის, ყველაფერიც არის და ეს პრობლემა არ გვაქვს, იმიტომ ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ქორწილია ეს და მათ ბედნიერება და სიხარულია. რას ნიშნავს? ნუ აღნიშნავ, ნუ გამოსკი, ნუ ასიგნალებენ, როდესაც ქორწილია? ხო? ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან თავიდან მოშორება და მცდელობა, რომ აირიდო სიტუაცია, მაგრამ თუ ადამიანს არ მიეც საშუალება, რომ გიცხრას, რომ ის არსებობს, რომ მას აქვს ძალიან კონკრეტული პრობლემები, მას აქვს კონკრეტული საჭიროებები, ძალიან, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური საჭიროებები, რომელსაც შენ შეპირდი შენი კანონებით, შენი ადამიანის უფლებები და ის მოითხოვს, რომ ეს დაუკმაყოფილდეს, ხო? და რაც ჩვენ ვიტყოდ, რომ ნუ მოითხო და ნუ არსებობ, ანუ ესე გამოდის, ხო? იმიტომ რომ რატო გამოდიხარ ქუჩაში რაღაცის მოთხოვნით? იმიტომ რომ პრობლემა მაქვს, სერიოზული პრობლემა მაქვს, სამსახურშიც პრობლემა მაქვს, ოჯახშიც პრობლემა მაქვს, ყველაფერთან პრობლემა, ჯანდაცვასთან, ექიმთან პრობლემა მაქვს და თუ ამაზე არ ვისაუბრებთ და თუ ამ პრობლემებს არ მივხედეთ, არ მოვაწესრიგეთ, როგორ უნდა გადაწყდეს და თუ არ ვისაუბრეთ, როგორ უნდა გავიგოთ, რომ პრობლემები არსებობს, ხო? შესაბამისად, ის რომ არ ვისაუბროთ ამ თემაზე, ეს არაფერს არანაირი გამოსავალი არ არის. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეს ფილმი ფილადელფია
ნამდვილად კარგი მაგალითი არის იმისა, რომ ადამიანს ისე შეუძლია დაამტკიცოს თავის საკუთარი სიმართლე და დაამტკიცოს ის, რომ საზოგადოება, ადამიანების ჯგუფი, რომელთა თან ერთადაც ის მუშაობდა, მისი თანამშრომლები სამწუხაროდ აღმოჩდნენ თითქმის მომოკვდავი ადამიანის მიმართ, რომელსაც სასიკვდილო დაავადება ჭირდა, დაუნდობლები და იქიდან გამომდინარე, რომ მათთვის მიუღებელი იყო მისი სექსუალური ორიენტაცია, აგდებენ სამსახურიდან. ეს კონკრეტული ადამიანის ისტორია, ერთი კონკრეტული ადამიანის ისტორია გახდა რაღაცნაირად მაგალითი აშინდელი საზოგადოებისათვის და ალბათ ადვილად ახკმადი არის, როგორ შეიძლება შენი წინ დაუხედავი, შენი რაღაც თუნდაც შეიძლება გაუცნობიერებელი ფობიის ან შიშის გამო სხვა ადამიანს ძალიან დიდი ტკივილი მიაყენო და ის უფლებები. ფილმიდან დამახსოვრდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დარწმუნებული, ვინც ნახავს, ყველას ესე ვთქვათ, თვალში მოხდება. როდესაც ისინი კითხულობენ ასე ვთქვათ ადვოკატთან ერთად რაღაც кейსებს და იქ საუბარი იმაზე, რომ ეს ადამიანი ეუბნება, რომ შიცი ეს არის უკურნებელი დაავადება, რომელიც მე მომკლავს, მაგრამ დისკრიმინაცია არის ჩემი სოციალური სიკვდილი, რომელიც დგება ჩემს ფიზიკურ სიკვდილამდე. ხო და არავინ იცის, რომელია უარეს. ხო. და აქ არის საუბარი იმაზე, რომ ეს არ შეიძლება, ეს არ უნდა დავუშვათ, რომ ეს ხდებოდეს. ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის და გემშვიდობებით. Thank you.